გამარჯობა, ეს ჰეშთეგია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით. გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს. გადაცემის პირველ ნაწილში ერთი კაცის აქციის შესახებ მოგიყვებით. ასოცირებული პროფესორი ვაჟა ანანიძე საზღვაო აკადემიიდან 22 ივლისს გაათავისუფლეს. თუ რას უკავშირეს პროფესორი ამ ფაქტს და როგორია საზღვაო აკადემიის პოზიცია? გადაცემის პირველ ნაწილში გავიგებთ თემაზე უფრო მეტს. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ანა თავხელიძე იქნება, თუ როგორი მიდგომა აქვს ჩვენს სახელმწიფოს არასრულყოფანთა დანაშაულისა და ძალადობის მიმართ, როგორ ხედავს მართლმსაჯულების სისტემა ბავშვებსა და მოზარდებს და როგორ ნაწილდება პასუხისმგებლობა სისტემის სხვადასხვა რგოლზე, როდესაც არასრულყოფანების ყოველდღიურობაში ძალადობისა და დანაშაულის პრევენციაზე ვსაუბრობთ. თემას უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ ანა თავხელიძესთან ერთად. გადაცემის მესამე ნაწილში კი პროექტის შესახებ მოგიყვებით. კამპანია, რომლის სახელწოდება შექმნი და დასაქმდი აჭარის რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის დასაქმების შესაძლებლობების განვითარებას უწყობს ხელს. უფრო მეტს, პროექტის არსის, წინაპირობის მიზნებისა და მოსალოდნელი შედეგების შესახებ ლია ფუტკარაძე გვეტყვის. ის არასამთავრობო ორგანიზაციის აურსას დამფუძნებელია. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე. სწორედ აქ შეგვიძლიათ მოგწეროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშთეგებთან დაკავშირებით და ასევე გაგვაცნოთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მარიამ, ახლა დაუბრუნდეთ პირველ ჰეშთეგს. უკვე მეხუთე დღეა ასოცირებული პროფესორი ვაჟა ანანიძე ბათუმის საზღვაო აკადემიასთან ერთკაციან აქციას მართავს. ვაჟა ანანიძე, რომელმაც დაახლოებით ორი თვის წინ აკადემიის პროფესორები და რექტორი პლაგიატში დაადანაშაულა და განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს მიმართა, ბათუმის საზღვაო აკადემიიდან 22 ივლისს გაათავისუფლეს. გადაწყვეტილება ასოცირებული პროფესორის გათავისუფლების შესახებ საზღვაო აკადემიის ეთიკის კომისია მიიღო, რომელსაც რექტორი ირაკლი შარაბიძე ხელმძღვანელობს. თუ რას უკავშირებს პროფესორი გათავისუფლების ფაქტს და როგორია საზღვაო აკადემიის პოზიცია, ჩვენ შეგვიძლია მხარეების სათქმელი მოვისმინოთ. ნახოთ მათი სათქმელი. 2017 წლიდან ვარ საზღვაო აკადემიის სარედაქციო კომიტეტის თავმჯდომარე. რაც გულისხმობდა აქ გასამართი სტუდენტური თუ ლექტორ მასწავლებლების სამეცნიერო კონფერენციის რედაქტირებას, ნაშრომების რედაქტირებას. მანამდეც წარმოდგენა მქონდა თუ რა სამეცნიერო პოტენცია გააჩნდა საზღვაო აკადემიას, მაგრამ როცა ამ თანამდებობაზე დავინიშნე, მაშინ კიდე უფრო მთელი, ასე ვთქვათ, სისრულით გამოჩნდა ის პრობლემები, რაც აქ იყო. მე და სარედაქციო კომიტეტის სხვა წევრები ვცდილობდით, რომ საზღვაო აკადემიის შიგნით გაგვერკვია და შეგვეცვალა სიტუაცია. მაგრამ დრო მიდიოდა და ეს გარემოებები, რომლებიც ჩვენ დაგხვდა, არ იცვლებოდა. გასული წლის დეკემბერში ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ რექტორს თურმე გადაუწყვეტია აი ამ მძიმე სამეცნიერო ფონზე დოქტორანტურის დაჩქარებული წესით შემოღება. მე მას შევხვდი პირადად, შევხვდი მას პირადად და მის მოადგილეებთან ერთადაც და ვთხოვე, რომ ეს არ გაეკეთებინა, იმიტომ რომ ეს გამოიწვევდა ძალიან ცუდ სიტუაციას. მან მითხრა, რომ ასეთ რამეს არ აპირებს და ეს მხოლოდ არის მცდელობა ნახოს რეალურად რა შეუძლიათ ამ ადამიანებს. თურმე ორი კვირის შემდეგ მან სენატის გადაწყვეტილებით გამოუცია ბრძანება, სადაც იგი ფაკულტეტის დეკანებს ავალებდა, რომ დაჩქარებული წესით ემუშავათ სადოქტორო პროგრამებზე. და ამისი, ასე ვთქვათ, დავალება დეკანებისადმი მოხდა ისე, რომ აკადემიის სამეცნიერო საქმიანობის ხელმძღვანელს, ანუ მე, არ მამცნეს. ეს ჩემი გვერდის ავლით, ანუ ესე იგი, მას ჰქონდა რაღაც სხვა მიზნები. მე აუხსენი მას, რომ ეს გამოიწვევდა ქალაქ ბათუმში სარდაფში ნაშრომების და დისერტაციების წერას და ასე ვთქვათ, მარცხენა თანხების გაჩენას. მან ამაზე არ მიპასუხა. მე მას მივწერე 3-4 გვერდი, ზუსტად არ მახსოვს, 4 წელიწადზე გაწერილი გეგმა, როგორ გავამუჯობესოთ საზღვაო აკადემიაში სამეცნიერო სიტუაცია, რომ აკადემიამ შეძლოს, ჰქონდეს რესურსი, რომ დოქტორანტურის პროგრამა შემოიღოს. ამ
ჩემს 4 წელიწადზე გაწერილ პროგრამაზე რექტორმა და არც მისმა მოადგილეებმა პასუხი არ გამცეს. და მე მათ ღიად ვუთხარი, თქვენ გმნით კორუფციულ სტრუქტურას და რომ ამის თაობაზე აუცილებლად ჩავაყენებ საქმის კურსში თავრობის სახელმწიფო ორგანოებს შესაბამის და ასევე თუ საჭირო გახდება ვამცნობ საზოგადოებას. როცა ასეთი წერილი მივწერე, ამის შემდეგ იწყება უკვე აი ეს პროცესები, რასაც გვია რექტორატის მხრიდან ჩემი უკვე ოფიციალური დევნა. ჩემს მიერ მიწერილი წერილებისგან გამომდინარე, 30 აპრილს, მიმდინარე წლის 30 აპრილს, საზღვაო აკადემიის რექტორმა შიდა საფოსტო გზავნილი გამოგზავნა, სადაც იგი ამბობდა, რომ ბატონი ვაჟა ანანიძის მიერ დასმული ყველა პრობლემა იქნება შესწავლილი. საზღვაო აკადემიის თანამშრომლების, სხვა უმაღლესი სასწავლებლების თანამშრომლების, საზოგადოების ფართოფენების ჩართულობით. ეს მან სახალხოდ 260 ადამიანის გასაგონად განაცხადა 30 აპრილს. ხოლო 1 მაისს, ანუ 24 საათში, მან მიიღო გადაწყვეტილება და სენატის ბრძანებით დაიწყო ჩემი ოფიციალური დევნა. რისი უფლებაც მას არ ჰქონდა პანდემიის პირობებში. ის, რომ მას ამის უფლება არ ჰქონდა, გაიგეს მხოლოდ 19 მაისს და 19 მაისს პირველი მაისის ბრძანება გააუქმეს და აღნიშნეს, რომ როცა დამთავრდება პანდემია, მაშინ მოხდებოდა ჩემი, ასე ვთქვათ, კანონიერი გზით დევნა, მათი გაგებით. პირველი ეთიკის კომისიის სხდომა უნდა გამართულიყო 4 ივნისს, მაგრამ ეს სხდომა არ გაიმართა. ეს სხდომა გადაიდო ერთი კვირით. მიზეზი გახლავთ შემდეგში. რექტორმა გამომიგზავნა მისი ერთ-ერთი მოადგილე და მითხრა, რომ საზღვაო აკადემიის გვერდით არსებული აკვარიუმის შემოერთება იგეგმებაო და რექტორი გთავაზობს აკვარიუმის და საზღვაო აკადემიის სამეცნიერო საქმიანობის ერთობლივ დიდ თანამდებობას. მე მას ვუპასუხე, რომ თევზების მეცნიერი არვა და მათ შემოთავაზებას არ ვღებული. აი ესე პირდაპირ მითხრა მისმა ერთ-ერთმა მოადგილემ. არავითარი ეთიკის კომისია არ იქნება თუ იქნები თანახმა. ამის შემდეგ 11 ივნისს გაიმართა, ასე ვთქვათ, პირველი ფაქტიური ეთიკის კომისიის სხდომა, რომელიც დაახლოებით 2 საათ ნახევარს გაგრძელდა. თავიდან გაჟღერებული ბრალდება იყო ბულინგი, იყო შანტაჟი და იყო ტერორი. საზღვაო აკადემიაში 13 წელია მუშაობ ლექტორად. და თუმად აქ ამ ხნის განმავლობაში ტერორისტი ხავდა, აქამდე არ იცოდნენ. და საერთოდ ეს ცოტა უცნაური ბრალდება კი არის. მერე დააზუსტეს, რომ ეს არისო ფსიქოლოგიური ტერორიო. მე ახლა საზღვაო აკადემიაში სადღეისოდ არ მუშაობ. შეგიძლიათ გაეცნოთ იმ ტექსტს. ეს არის ნახევარ გვერდიანი ტექსტი, რომლის არცერთი წინადადება ქართულად არ იკითხება. მე მას მივწერე ასეთი რამ. დედაქალაქში ზემდგომ ორგანოებს რომ უგზავნით წერილებს, ასეთი წარმატებით აკეთებთ. შემდეგი ბრალდება იყო დაცვის პოლიციის უფროსის მიერ გაჟღერებული ბრალდება, რომელიც ბრალს მდებდა 4-5 წლის წინ რომელიღაც სტუდენტების სიტყვიერ შეურაცხყოფაში, ატირებაში და ასე შემდეგ. რაც რეალურად არ ყოფილა. რისი მომსწრეც თვითონ ეს დაცვის პოლიციის უბროსი არ ყოფილა. და წარმოიდგინეთ, რომ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის ეთიკის კომისიას
განმეორებით სხდომაზე, სადაც ჩემი წარმომადგენელიც იყო 23 ივნისს, ეყო გონება, რომ 4 წლის წინ რაღაც მათ მიერ გამოგონილ ბრალდებებზე თვითონ ეთიკის კომისიას ეთქვა უარი და მათ ეს ბრალდება მოხსნეს. სადღეისოდ დარჩენილი არის 2 ბრალდება. ეს არის ის, რომ მე ვარ ტერორისტი, მე ვარ შანტაჟისტი და მე ვარ ბულინგის, აი ესე ვთქვათ, ჩამდენი ლექტორი ადამიანი. გარდა ამისა, ზალაში რჩება რექტორის აპარატის უფროსის ბრალდება, რომ ჩემს წერილებს კითხულობდნენ სტუდენტები და ამან აკადემიის პრესტიჟი დასცა ძირს. მე განათლებით ვარ ეკონომისტი. საზღვაო აკადემიაში ვასწავლი ბიზნესის სფეროს საგნებს, მარკეტინგს, მენეჯმენტს და მომიჯნავე საგნებს. მე არასდროს არ დავინტერესებულ ვარ საზღვაო სფეროში რექტორს რა ტიპის ნაშრომები ჰქონდა. მაგრამ როდესაც მან ჩემი 3 წლის განმავლობაში მისთვის ზეპირით უწერილობითი ანგარიშების შემდეგ რომ ვერ გაიგო, რომ აქ დოქტორანტურის დაჩქარებული წესით შემოღება დაუშვებელია, მე გამიჩნდა ეჭვი. თვითონ ეს ადამიანი მეცნიერული კუთხით რისი შემომქმედია. ამიტომ მე დავინტერესდი და ვნახე მისი ნაშრომები. სიმართლე მოგახსენოთ, ნეტავ არმენაფა. პლაგიატის ნიშნები მის დისერტაციაში განსაკუთრებით არის იმდენად მოჭარბებულად და იმდენად ხშირად სხვადასხვა წყაროებიდან მთელი აბზაცები არის აბსოლუტურად სიტყვასიტყვით დაკოპირებული. იქ წერტილ მძიმეს შორის სხვაობა არ არის. და როცა ასეთი რამ არის, აუცილებლად გამომყენებელმა ავტორმა ყოველი აბზაცი უნდა მიუთითოს, ვისგან აიღო. და არა უბრალოდ მიუთითოს, სიტყვასიტყვით გადმოტანის უფლება არ აქვს. როცა სიტყვასიტყვით გადმო აქვს, მაშინ უნდა ჩასვლას ბრჭყალებში, რაც არსად არ აქვს გაკეთებული. და არა თუ გაკეთებული, ბოლოში გამოყენებულ ლიტერატურაში ის წყაროები, საიდანაც ეს აბზაცები აქვს აღებული, მითითებული არ აქვს. იქ სრულიად სხვა წყაროები აქვს მითითებული. რექტორს აქ ჰყავს 2010-ული ახლობელი ჩინაური ნათესავი კურსელი, კლასელი და ასე შემდეგ მოყვანილი. ეს დამალული არავისთვის არ არის. ეს იცის ყველა. შესაბამისად, ეთიკის კომისიის წევრებზე რომ გესაუბრეთ, წეღან, ის ადამიანები ამ რექტორის ახლობლების წნეხის ქვეშ არიან და იმიტომ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს. როგორც ილია ჭავჭავაძე იტყოდა, თუ სათავე მღრიეა, ბოლოში ამაუა წმინდა წყლის ზებნა. ამიტომ ჩემთვის გახდა ცხადი, ნათელი, თუ საიდან მოდიოდა ის პრობლემები, რასაც ხედავდი საზღვაო აკადემიაში. ჩვენმა შემოქმედებითმა გუნდმა, როგორც ასოცირებული პროფესორის ვაჟა ანანიძის, ასევე საზღვაო აკადემიის წარმომადგენლის რექტორის პირველი მოადგილის ირაკლი კაცაძის პოზიციაც მოისმინა. ვნახოთ ვიდეო და ჩვენ დავბრუნდებით. ის საფუძველზე იქნა განთავისუფლებული ბატონი ვაჟა ანანიძე სამსახურიდან. ბატონი ვაჟა განთავისუფლებული იქნა 2020 წლის 17 ივლისის ბრძანების საფუძველზე, რასაც საფუძვლად დაედო ეთიკის კომისიის რეკომენდაცია, რომელმაც მუშაობა დაიწყო 2020 წლის 25 მაისს და აი ბრძანების გამოცემის წინ დაასრულა თავისი მუშაობა და რეკომენდაცია მიეცა ხელმძღვანელობას თავისი შესაბამისი ნორმატიული აქტის საფუძველზე და ეს ბრძანება ბატონ ვაჟას გადაეცა განთავისუფლების შესახებ პირადად და იქ მოყვანილია შესაბამისი ფაქტები, რასაც ვერ ვაკონკრეტებ პირადი ინფორმაციის დაცულობის თვალსაზრისით საქართველოს კანონმდებლობიდან გამომდინარე და ზოგადად შემიძლია ასე კი პასუხოთ. ვაჟა ანანიძე, თქვენ იცით, რომ ერთ-ერთ
ხოლო ინტერვიუში საუბრობს აი ესეთ ფაქტზე, რომ რექტორმა, საზღვაო აკადემიის რექტორმა ერთ-ერთი მოადგილე გაუგზავნა მას და ასე ვთქვათ, გაჩუმების სანაცვლოდ შესთავაზა აკვარიუმის და საზღვაო აკადემიის სამეცნიერო მიმართულების ხელმძღვანელობა. აი ამ ფაქტთან დაკავშირებით რა კომენტარს გააკეთებთ? ამ ფაქტთან დაკავშირებით ერთი ფაქტი არ არის ეგ ჩემთვის. ბატონმა ვაჟამ თქვა და შესაბამისად ჩემთვის ეგ უცნობია, საერთოდ პირველად მესმის, არ არის ჩემთვის ასეთი ფაქტი ცნობილი. ეთიკის კომისიის ასე ვთქვა დაკომპლექტების წესი როგორია? დახურული იყო თუ არა სწდომა ამ თემასთან დაკავშირებით თუ ვისაუბროთ და ზოგადად თქვენი დამოკიდებულება როგორია, თქვენი შეფასება ეთიკის კომისიის დასკვნასთან დაკავშირებით? ჩემი შეფასება და ეთიკის კომისიის შეფასება არის ერთობლივი, იმიტომ მე ვარ რიგითი წევრი ამ ეთიკის კომისიის და ამაზე მეც კომენტარს ვერ გავაკეთებ, იგივე პირად ინფორმაციიდან გავა. მეორე სხდომები იყო დახურული, ისევე კანონმდებლობის მოთხოვნებიდან დაკავშირებდა ეთიკის კომისიამ გადაწყვეტა, თვითონ რომ არ გადასაჯეროებულიყო ეს პირადი ინფორმაცია სხვადასხვა პიროვნებების, ვინც ამ მონაწილეობდნენ ამ პროცესში, განხილვაში, საქმის წარმოების დროს და შესაბამისად დახურული იყო ის და კიდევ ერთხელ მეორებ, დასრულების შემდეგ ბატონ ვაჟას, როცა გამოსცა რეკომენდაცია და აკადემიის მიერ გამოცემული იქნა ბრძანება განთავისუფლების შესახებ, ბრძანება გადაეცა თავისი შესაბამისი მუხლების გამარტებით საქართველოს კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, რითი იქნა ის განთავისუფლებული და რა საქმის წარმოების მასალების საფუძველზე იქნა ეს განთავისუფლებული. გასაგებია, ისე ვკითხავთ, კომისიის დაკომპლექტების წესი როგორია? კომპლექტების წესი შემოვლია, რა თქმა უნდა, ანალოგიით საქართველოს კანონმდებლობასთან და შედგება აკადემიაშია შემუშავებული თავისთავად ხადია და ყველა სხვა ანალოგიურ შესაბამის კომისიებთან მოდის თანხმედრაში და მასში მონაწილეობს როგორც აკადემიური, ისე ადმინისტრაციული პერსონალი და დაკომპლექტებულია შესაბამისად ამ პრინციპით. კარგი, ეთიკის კომისიის დასკვნაში ბატონო ირაკლი ასე წერია, რომ ვაჟა ანანიძე რეპუტაციას ულახავს საზღვაო აკადემიას, რომის ღიად საუბრობს ასე ვთქვათ ხარმეზებზე. მსგავსი ქმედება მიგაჩნია თუ არა? თქვენ წევრი იყავით. თქვენ იგივე შეკითხვას მისდევთ, რაზეც მეკითხართ, რომ კომენტარს ვერ გავაკეთებთ. და ეთიკის კომისიის დასკვნა თუ იყო სამსახურიდან გაშვების წინაპირობა? თუ შეიძლება ამაზეც პასუხი გაგეცი. ანუ თუ შეიძლებოდა რომ მაგალითად არ გაშვებულიყო სამსახურიდან და მაგალითად სხვა სანქციებით? რომ შესაძლებელი ყოფილიყო, არ მოხდებოდა. ვაჟა ანანიძე, ბატონო ირაკლი, საუბრობს ინტერვიუში ნეპოტიზმზე, ამ პიტკესკით გაუცნობლად უნდა დაგისვათ, რომ რექტორის გარემოცვლაც ასე თქვა დაკომპლექტებულია საზღვაო აკადემიის რექტორის ახლობლებიც. თქვენ რა კომენტარს გააკეთებდით ამ თემასთან ერთად? ვიზე საუბრობს. ბატონო? ვიზე საუბრობს, არ ვიცი. ზოგადად არის შეფასებული? ზოგადად არ საუბრობენ ნეპოტიზმზე. ანუ თქვენ ამბობთ, რომ კონკრეტული ადამიანები ნეპოტიზმზე არ საუბრობენ? გაგეცი პასუხი. კარგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, რაც ინტერვიუში ჩანდა, ეს არის პლაგიატი. ზოგადად რო ვისაუბროთ პლაგიატის წინააღმდეგ, როგორ იბრძვის საზღვაო აკადემია და შემდეგ იცით, რომ ვაჟა ანანიძე რექტორს ადანაშაულებს პლაგიატში, რომ მისი ნაშრომები გამოყენებულია, მის ნაშრომებში უბრალოდ გამოყენებულია სხვა ავტორების ტექსტები, ისე რომ არ არის მითითებული ავტორი. ბატონო ვაჟამ ახლა რამდენად მოახდინა ბატონ რექტორის ნაშრომის ექსპერტიზა ჩემ კომპეტენციაში და ჩემს მასში არ შედის, ასე ვთქვათ, და მეორე კიდე მერცხელ მინდა გავმარტო, რომ აკადემიაში 2018 წლიდან მოქმედებს უკვე ანტიპლაგის სისტემა, ტურნეტირის პროგრამაც მოქმედებს, გამოყენებაშიც იყო უკვე და რამოდენიმეჯერ, ასე ვთქვათ, კონფერენციაც გამართა მისი მონაწილეობით და ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ პლაგიატის თემა არანაირ შეხებაში არ იყო ეთიკის კომისიის მუშაობასთან და იმ გადაწყვეტილებასთან, რაც ძანებით გაეცნო ბატონ ვაჟას. ეს შემიძლია დაგიდასტუროთ უბრალოდ. განთავისუფლების მიზეზი ეგ, რა ვიცი, არ წერია ეგ არსად, რომ განთავისუფლების მიზეზი იყო პლაგიატთან დაკავშირებული რაიმე საკითხი. და ეს ახლა ბატონ ვაჟას პირადი მოსაზრება თუ არის, ვერაფერს ვერ გეტყვით ახლა, იმიტომ რომ აი ეს ასე ვთქვათ ბრალდებები, თუ ამ ტიპის ბრალდებები
არსებობდა ვაჟა ანანიძის, ბატონი ვაჟა ანანიძის მიმართ. რატო გამჟღავნდა მაგალითად ეს ფაქტები ახლა და თუ შეიძლება რომელმა გაბრალდებებზე მესაუბრობთ? კონკრეტული არსები არ ყოფილა კომისიის დასკვნაში. რომელ კომისიის დასკვნაზე? თქვენ თვით ცნობილია კომისიის დასკვნა? ვინ გაასაჯაროვა და რატო? ანუ საუბარი თვითონ ბატონი ვაჟა საუბრობს, რომ საუბარი იყო გულივზე. ეს არ არის ამის უფლება? არ ვიცი, კომენტარს არ გავაკეთე. აი, გასაგებია. ამის უფლება რამდენად? ერთი კაცის პროტესტი იყო ჩვენი პირველი ჰეშთეგი. მოუსმინეთ როგორც ასოცირებული პროფესორის ვაჟა ანანიძის პოზიცია, ასევე რექტორის პირველი მოადგილის ირაკლი კაცაძის საქმული. ახლა კი შემდეგ ჰეშთეგზე უნდა გადავიდეთ. მოზარდები და მართლმსაჯულება არის ჩვენი შემდეგი ჰეშთეგი, რომელიც უფრო ხშირად უნდა მიმოვიხილოთ სტუმართან ერთად, როგორ ხედავს მართლმსაჯულების სისტემა ბავშვებსა და მოზარდებს, რომელი მიდგომა უფრო ეფექტიანია, აქცენტირება დასჯაზე თუ არასრულწლოვნების მხარდაჭერასა და რეაბილიტაციაზე, ან როგორ ნაწოდება პასუხისმგებლობა სისტემის სხვადასხვა რგოლზე, როდესაც მოზარდების ყოველდღიურობაში ძალადობისა და დანაშაულის პრევენციაზე ვსაუბრობთ. სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად. სტუდიაში შემოგვერთება პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ანა თავხელიძე. ანა, საღამოშვიდობისა, შეგიძლიათ მოგვიზარდეთ. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის, ანა. მადლობა, რომ ხართ ეს ჩვენთან. მადლობა თქვენ. ერთად. მოკლედ, არასტუმრობის უფლებების მდგომარეობაზე თუ როგორ უყურებს სახელმწიფო, მარერთხო ვისაუბრეთ ჩვენ ჰეშთეგში მათ შორის თქვენთანაც. თუმცა ყოველთვის საუბარი დგება მაშინ, როდესაც უშუალოდ საზოგადოება იხილავს ისეთ ფაქტს, როგორიც არის, შეიძლება იყოს ფატალური შემთხვევა, იყოს უბედური შემთხვევა, შეიძლება იყოს დაჭრა, გარდაცვალება, ასე შემდეგ, და სწორედ ამ დროს აქტიურდება ეს თემები და დღის წესრიგში დგას. ზოგადი შეფასებით თქვენ დავიწყოთ თქვენთან საუბარი, მანამდე დღის წესრიგში რატომ არ დგას სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის არასტუმრობის უფლებების მდგომარეობა, საკითხი როგორც ხელისუფლების მიმართულებით, ასევე საზოგადოებაშიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სწორად აღნიშნეთ, როდესაც რაღაცა გახმაურებული შემთხვევა მოხდება და საზოგადოებრივი ინტერესი კონკრეტული ფაქტებით და სამწუხაროდ და ფატალურად დასრულებული შემთხვევის მიმართ არის ზოგადად საზოგადოებრივი ინტერესი ძალიან მაღალი და სამწუხაროდ არაერთ შემთხვევა გვაქვს ქვეყანაში ამის ბავშვებთან დაკავშირებით, სწორედ ასეთ დროს იწყებს სახელმწიფო უწყებების საუბარს პრობლემებზე, გამოთქვავენ ძაობას ამ პრობლემების მოგვარებაზე, რაღაც პერიოდი აქტიურად მუშაობს, თუმცა შემდეგ საზოგადოებასაც ავიწყდება ეს თემა და სახელმწიფო უწყებების იწყებენ ან დაპირებების დავიწყებას. მაგალითად, ჩვენ გვახსოვს ძალიან ტრაგიკული შემთხვევა ლუკას ირაძის, როდესაც სახელმწიფო უწყებებმა, მათ შორის ჩვენც მიგვიწვიეს და გთხოვეს ჩართულობა, როგორ უნდა დაეგეგმათ ცვლილებები, თქვათ, ბავშვდემორგებული გარემო როგორ უნდა გაუმჯობესებულიყო, განსაკუთრებით სამართალდამცავ ორგანოში, თუმცა ეს პროცესი, დაწყებული პროცესი შეჩერდა და დღეს არ ვიცით ეხლა რას აკეთებს სახელმწიფო უწყებები ამ მიმართულებით. მსგავსი ნაბიჯები ალბათ კიდევ ერთი ტრაგედიის შემდეგ გადაიდგმება, შემდეგ ისევ გაჩერდება ეს პროცესი და ასე ხდება მუდმივად, ასე დავდივართ წრეზე. სამწუხაროდ პრობლემები არსებობს, არსებობდა აქამდეც და ალბათ მომავალშიც იარსებებს, სანამ სახელმწიფოს ექნება ესეთი დამოკიდებულება, რომ დაელოდება რაღაც ტრაგიკულ შემთხვევებს და ამაზე მყისიერ რეაგირებას უბრალოდ დაპირებებით მოახდენს. ანა, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა, 1 სექტემბრიდან უნდა ამოქმედდეს ბავშვთა უფლებრივი კოდექსი, ეს სიახლეა სამართლებრივად და ძირითადად მორგებულია, ასე ვთქვათ, ბავშვების საუკეთესო ინტერესის გატარებაზე სხვადასხვა უწყების თუ სამინისტროს დონეზე, შეიძლება ვთქვათ, და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი აღნიშნულ კოდექსში ზუსტად მართლმსაჯულების სისტემას შეეხება, რომ გვითხრა დღეს რა ვითარება და რა რეალობაა ამ მხრივ და როგორ შეიძლება შეიცვალოს კოდექსის ამოქმედების შემდეგ რეალობა. პრინციპში, მიუხედავად იმისა, რომ კოდექსი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის, ასე ვთქვათ, თავმოყრილი არის ყველა ეს მნიშვნელოვანი პრინციპი, რაც დაკავშირებული არის ბავშვებთან, ბავშვთა უფლებებთან და მათ ხელმისაწვდომობაზე მართლმსაჯულების კუთხით, გარკვეული ხარვეზები არის. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა და პრობლემა, რაც დღის წესრიგში დგას, ეს არის ბავშვების, მოწმე ბავშვების სავალდებულო დაცვის შემთხვევები, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ და გვესმის, რომ ბავშვები პირისპირ რჩებიან სამართალდამცავ ორგანოებთან მარტო ყოველგვარი იურიდიულ დახმარების გარეშე, მათ არ ყავთ ადვოკატი, რასაც ზოგიერთ შემთხვევაში ბოროტად იყენებს სამართალდამცავი ორგანო და შემდეგ საკმაოდ მძიმე და ცუდ შედეგებს ხედავთ ხოლმე. ჩვენი მთავარი მოთხოვნა, მათ შორის
წეღან შემთხვევა ახსენე, აი იმ შემთხვევასთან დაკავშირებითაც იყო ის, რომ სამართალდებულო დაცვის, ვთქვათ, რეგულაცია შემოიღოთ კანონმდებლობაში, თუმცა ეს არ არის ასახული. არც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში შესულაცლება და არც ბავშვის უფლებათა კოდექსში, რაც არის ცუდი, იმიტომ რომ ბავშვებს ჭირდებათ ადვოკატი და არც ერთი წუთის განმავლობაში ბავშვი პოლიციასთან მარტო არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ის თავს ვერ გრძნობს საცულად ერთი, ისე და სრულწლოვანისთვისაც რთული და სტრესული არის სამართალდამცავ ორგანოსთან კომუნიკაცია და განსაკუთრებით ბავშვისთვის, რომელსაც ორმაგი და სამაგი არის, ასე ვთქვათ, ნეგატიური გავლენა სამართალდამცავ ორგანოსთან თანამშრომლობასთან. ეს მთავარი რაც გვინდოდა რომ ასახული ყოფილიყო საკანონმდებლო დონეზე, სამწუხაროდ ეს არ არის. და ხან ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს არც ასე მარიამ დაიწყო ეს თემა, ერთია რომ მარტო უნდა დარჩეს ბავშვი, მაგრამ თუ დარჩება, თავისთან ერთადაც დარჩება, მეორე მხარემ და კომპეტენტური ამ საკითხში, მათ შორის თქვენი ორგანიზაცია და არაერთი ორგანიზაცია, რომელიც ბავშვთა უფლების კუთხით მუშაობს, ამბობდა რომ ყველა არ შეიძლება რომ იყოს არასრულწლოვანთან და მასთან კონდეს კომუნიკაცია, მას ჭირდება შესაბამისი გამოცდილება, გადამზადება, მე საუბარი მაქვს პროკურორებზე, ადვოკატებზე და სამართალდამცავ სისტემის წარმომადგენლებზე, ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს, მათ როგორც თვით ევალებათ რომ სპეციალური კურსი ქონდეთ გავლილი ბავშვთან ურთიერთობის, ხო? ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი ეს პრაქტიკა შეიცვალოს და ისეთი ადამიანები არ დარჩნენ ბავშვთან, რომლისთვის მთავარი საქმეა და არა ბავშვის საუკეთესო ინტერესი. კი, ნამდვილად, აქამდე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რომელიც სისხლის სამართლის პროცესში ბავშვის უფლებრივ მდგომარეობას არეგულირებს, ითვალისწინებდა და ითვალისწინებს სავალდებულო სპეციალიზაციას, თუმცა ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სამართლებრივ დაავში ესეთი სავალდებულო სპეციალიზაცია აქამდე არ იყო და ახლა ბავშვის უფლებათა კოდექსით 1 სექტემბრიდან ეს უკვე სავალდებულო გახდება. ამ ნაწილში ნამდვილად მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ინსტრუმენტი არის ბავშვის უფლებათა კოდექსი. თუმცა სპეციალიზაცია უმრავლეს შემთხვევაში პროკურორები, გამომძებლები და სხვა პირები არიან სპეციალიზებული, მაგრამ პრობლემები მაინც ხდება. ანუ ყველა ის პირი, ვინც კომუნიკაციას ახნეს ბავშვთან, კონკრეტულ საქმეზე, მაგალითად სისხლის სამართლის საქმეზე, არის სპეციალიზებული, მაგრამ ხედავთ, რომ ეს პრობლემები ისევ არის, ისევ ირღვევა ბავშვის უფლებები, რაც იმას ნიშნავს, რომ არა ასათანადოდ არ ხდება კადრების შერჩევა, ვინც ბავშვებთან იმუშავებს. მთავარი არ არის პირობითად გამოცდის ჩაბარება და საკმარისი ქულის აღება იმისთვის, რომ სპეციალიზაცია მოგენიჭოს. პირველი და მთავარი პრობლემა ეს არის დამოკიდებულების პრობლემა, იმიტომ რომ ბავშვებს ჭირდება განსხვავებული მიდგომა და ეს დამოკიდებულება და ეს მგრძნობელობა სამართალდამცავ ორგანოში ფაქტობრივად არ არსებობს, ან არსებობს იშვიათ შემთხვევებში და იშვიათ ერთეულ პოლიციელ შეიძლება ჰქონდეს ასეთი დამოკიდებულება. ამიტომ ეს მთლიანად გადასახედი არის ეს მიდგომა და განსხვავებული წესი უნდა შემოიღონ სპეციალიზაციის და ძალიან სიფრთხილით უნდა შეირჩეს ყველა ის კადრი, ვისაც ექნება ბავშვთან შეხება. სხვაგვარად ეს პრობლემა მოგვარებელი დარჩება. ხან ერთია სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების კვალიფიკაციის თუ მზაობის საკითხი და მეორე და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გახმაურებული შემთხვევები თუ სხვა ინდივიდუალური შემთხვევები გვესმის, რამდენად ინფორმირებული არის როგორც არასრულწლოვანი ბავშვი, ასევე ბავშვების მშობლები იმის შესახებ, თუ როგორ უნდა წარიმართოს გამოკითხვის პროცესი. აი ამ მიმართულებით რა არის მნიშვნელოვანი, რომ იცოდნენ როგორც არასრულწლოვანმა ბავშვებმა, ასევე მათ მშობლებმა და როგორც შეიძლება ამის შესახებ, ასე ვთქვათ, ყოველდღიურად უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს, როგორ უნდა წარიმართოს გამართული გამოკითხვის პროცესი. პირველ რიგში საზოგადოების ინფორმირება არის ისევ და ისევ სახელმწიფოს ვალდებულება და სახელმწიფომ უნდა მიაწოდოს საზოგადოებას ინფორმაცია განსაკუთრებით ბავშვებს, მათი უფლებების შესახებ და განსაკუთრებით სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობის და ურთიერთობის პროცესში რა არის მათი უფლებები, ისე როგორც მათ მშობლებს. მას შემდეგ რაც ბავშვი მოხდება მაგალითად პოლიციის შენობაში და რაიმე საგამოძიებო მოქმედება იქნებათ, უბრალოდ გასაუბრება სატარებს პოლიციის თანამშრომელი, აუცილებლად მას უნდა განუმარტოს ყველა ის უფლება, რაც მას აქვს იმ მომენტისთვის კონკრეტულ თქვათ იმ პროცესში და ასევე უნდა მიაწოდოს ინფორმაცია ზოგადად რა ხდება, რასთან დაკავშირებით იბარებს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა იმისთვის, რომ თუნდაც ბავშვი იყოს მშვიდად და მისი მშობელიც იყოს მშვიდად და მას მიაწოდოს საკმარისი ინფორმაცია. ნდობის მოპოვების პროცესი არის ასე ვთქვათ, ან პირველი საფეხური ეს არის, რომ ბავშვი მიაწოდო ინფორმაცია, რატომ ხდები, მან უნდა იცოდეს, როგორც სრულწლოვან ადამიანს ვაწუდით ინფორმაციას და ვუმარტავთ უფლებებს, ასევე ბავშვებს უნდა განვუმარტოთ, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვენი თანასწორები და უბრალოდ განსაკუთრებული მიდგომას
სჭირდებათ, არა თქვა ნაკლები უფლებები აქვს პირიქით, უფრო მეტი უფლება აქვს და უფრო მეტი სიკვდილე უნდა გამოვიჩინოთ მათთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, პირველი ყველაზე ფუნდამენტური ეს არის, რომ ადვოკატის პოლის უფლება აქვს ბავშვს და ეს რა თქმა უნდა უნდა იყოს ფორმალობა და მაგალითად გამოკითხოს ოქში დაწერილი, რომ მან უარი განაცხადა ადვოკატის ყოლაზე, თუმცა იცოდა ბავშვმა ამის შესახებ. მას უნდა ჰყავდეს ადვოკატი და ამის შესახებ ყველა რესურსი უნდა მიმართოს სახელმწიფო იმისკენ, რომ ბავშვი ადვოკატის გარეშე არ დარჩეს პოლიციაში. ანა, ერთად მნიშვნელოვანი საკითხი ასე არის, რის გარეშეც ვთქვათ ვერ წარმოგვიდგენია თქვენ საუბარი, ეს არის ბოლოს დროს გახმაურებული საქმე, ბოლო წლების გულისხმობ ეს არალიძის საქმე, შანქარაშვილის საქმე, სადაც ახალგაზრდების საკითხი ვიდგა იმ თვალსაზრისით, რომ გამოძიებასთან თანამშრომლობის საკითხიც იყო ძალიან მწვანე გულისხმობ იმას, რომ საქმეში არაერთგზის ხდებოდა ჩვენებები ცვლილება. ეგ ძალკე საკითხია, თქვა, ეს იყო ძალდატანებით, ვიღაც ადამიანების ჩარევით, ჩინოსნების თუ ასე შემდეგ. აი ამ კუთხით როგორია ჩვენს ახალგაზრდებში ზოგადად სამართლიანი მოქალაქის გაცდა და ზოგადად პასუხისმგებლიანი მოქალაქის გაცდა? ვინ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ სწორედ მათ ესეთი დამოკიდებულება ჩამოუყალიბდეს ზოგადად სამართლიანობის შესახებ და იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია საზოგადოებაში მათ საკუთარი ვალდებულება მოიხადონ, თუნდაც იმ კუთხით თუ არის დანაშაული თქვენ ამის შესახებ? ზოგადად სამართალდამცავი ორგანოების ნდობა საზოგადოებას ექნება თუ არ ექნება, ეს არის სახელმწიფოზე და თავად სტრუქტურაზე დამოკიდებული. ცხადია და ის, რომ ბავშვები და არა მხოლოდ ბავშვები, სრულწლოვანი პირები ძალიან იშვიათად თანამშრომლობენ ხოლმე გამოძიებასთან, თავიანთი სურვილით და კეთილნებით და თავის მოქალაქეობრივ ვალს იშვიათად იხდიან. და ეს არის საზოგადოების პრობლემა, სახელმწიფოს პრობლემა პრინციპში, იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა იმუშაოს აქტიურად ამ კუთხით. ბავშვებს არ აქვს ნდობა სამართალდამცავი ორგანოებისადმი, განსხვავებული შეხედულებები და სტერეოტიპული ხედვა, თქვა, პოლიციასთან თანამშრომლობის, პოლიციაში დარეკვის კუთხით, ისევ არსებობს და საკმაოდ მრავლად გვაქვს ასეთი შემთხვევები, თუმცა ზოგადად ის დამოკიდებულებები, რასაც ბავშვები გრძნობენ პოლიციის თანამშრომლების მხრიდან, არათანასწორი აღქმა, ბუნებრივია გავლენას ახდენს შემდგომში მათთან ბავშვების თანამშრომლობაზე. და ჩვენ გვაქვს მაგალითად შემთხვევები, როდესაც არათუ არაეთიკურად იქცა პოლიციის თანამშრომლობა ძალადობრივ ქმედებებსაც ახორციელებს ბავშვის მიმართ და ბუნებრივია იმ ბავშვს ალბათ აღარ ექნება არასოდეს ნდობა პოლიციის მიმართ, იმიტომ რომ ცუდი გამოცდილება აქვს, პირადი გამოცდილება და ცხადი ასეთ შემთხვევებს სახელმწიფო დაფარვით, რაღაც ჩაფარცხვით კი არ უნდა პასუხობდეს, პირიქით ძალიან მყიციარად და სწრაფად ეფექტურად უნდა რეაგირებდეს, რომ ბავშვის თვალში სტრუქტურა ნდობა აღიდგინოს. ანა, ერთგვარად შეგვიძლია უკვე შევაჯამოთ საკითხი და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმაზე, თუ რა მხრივ გვჭირდება სისტემური რეფორმა და ამ რეფორმის პროცესში რომელ რგოლს, რა ფუნქცია უნდა დაეკისროს, როგორც არის იგივე სკოლა, ასე ვთქვათ, საზოგადოება, ოჯახი და სახელმწიფო სხვადასხვა უწყება. კი, აუცილებლად, როდესაც საქმე შეეხება ბავშვს, ნებისმიერ კონკრეტულ საქმეზე ყველა უწყება უნდა იყოს ჩართული, ვისაც რაიმე ფორმით შემხებლობა აქვს ბავშვთან. მართალია, ძალიან ხშირად გეუბნებიან სახელმწიფო უწყებები და ახსენებენ კოორდინირებულ მუშაობას, მაგრამ პრაქტიკაში როგორც წესი ეს ასე არ ხდება და ჩვენ თუ ვართ ჩართული, გვიწევს ადვოკატებს, მაგალითად პროკურორს მივწეროთ, რომ ახლა ეს უწყება უნდა ჩართოს, ამ უწყებას ამ თემაზე უნდა მიმართოს და ასე შემდეგ. ბუნებრივი ამის კარნახი სახელმწიფოს არ უნდა ჭირდებოდეს და თავად უნდა უზრუნველყოფდეს ყველა სუბიექტის ჩართვას, იმიტომ რომ სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ფორმით ჭირდება ბავშვს დახმარება, როგორც სკოლის, ასევე ოჯახის მხრიდან, ასევე სოციალური მუშაკის, ასევე გამომძიების და პროკურორის მხრიდან მხარდაჭერა და ნუ ბოლოს, რა თქმა უნდა, სასამართლოს მხრიდან, თუ სასამართლოს განჭადი არის ეს საქმე. ბუნებრივია ყველა რგოლი უნდა იყოს ჩართული და რაც თავია, ყველა სუბიექტი და პირვისაც ექნება ბავშვთან შეხება უნდა იყოს სპეციალიზებული და მას უნდა ჰქონდეს სათანადო მგრძნობელობა და უნარჩვები იმუშაოს ბავშვებთან. ანა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის ამ საუბრისთვის. ანა თავხელიძე, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო, ჰეშტეგი სტუმარი, საუბრობდით ბავშვთა უფლებებზე. ჩვენ გემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. ახლა და ჩვენ შემდეგ გადავიდეთ შემდეგ თემაზე. პროექტის შესახებ მოგიყვებით. კამპანია, რომლის სახელწოდებაა შექმენი და დასაქმდი აჭარის რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის დასაქმების შესაძლებლობების განვითარებას ყოფს ხალხს. უფრო მეც პროექტის არსის წინაპირობის მიზნებისა და მოსხოვნელი შედეგების შესახებ ლია ფუტკარაძე გვეტყვის, ის არასამთავრობო ორგანიზაციის საურსას დამფუძნებელია. ლია, ჩვენი სტუმარია, შეგიძლიათ მოგწანდეთ. მოგესალმებით ლია, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. მოკლედ, ჩვენ წინა სტუმართან ანასთან ერთად საუბრობდით ბავშვთა უფლებების მდგომარეობაზე, თუმცა ასევე საუბრობთ ახალგაზრდებზე, ბუნებრივია, და ახლა ვისაუბროთ თქვენს თემაზე, რაც არ ნაკლებ მნიშვნელოვანია, ეს არის
მოკლედ ახალგაზრდების მხარდაჭერა და ეს ყველაზე მთავარია მათი ფინანსური სტაბილურობის თუ კარიერისთვის მხარდაჭერა. პირველ რიგში შექმნილია დასაქმდი ასეთი სლოგანი აქვს კამპანიას. რა პროგრამის ხარჯებში ახორციელებთ, აი ეს რომ მოგვიყვეთ და საიდან გაჩნდა ზოგადად იდეა და საჭიროება ამ თემის? პირველი დიდი შეფერტობა გადაცემაში მოწვევისათვის და აქვე მინდა რომ გულითადაც ერთხელ მოვიკითხოთ ჰეშტეგის გუნდი და გულშემატკივრეთ იმ საქმეში, რომელსაც ქვია თავისუფალი სიტყვა და რაც მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის მუშაობა და საზოგადოების მუშაობა. ძალიან საინტერესო იყო თქვენი პირველი ორი ჰეშტეგი, საყურადღებით უსმენთ და იდეა, რომელიც პროგრამა, რომელიც ფაქტობრივად შემოშალდა, ეს გახლავთ რამოდენიმე ხნის წინ ღებულობდი მონაწილეობას საერთაშორისო საზოგადოების მოძრაობა, ტრენინგ პროგრამა, რომელსაც ახორციელებს უშუალოდ არასამთავრობო ორგანიზაცია ტრენინგების და კონსალტინგის ცენტრი თბილისში ევროკავშირის დაფინანსებით და ამ პროგრამის ფარგლებში გამოცხადა კონკურსი, რომელიც გულისხმობდა პროფესორულ სტაჟირებას უშუალოდ ბალტიისპირეთში, ამ შემთხვევაში მე ვიმყოფებოდი ქალაქ ლატვიაში, ქვეყანაში, ქალაქ იალგავაში, სადაც ერთ-ერთ უმსხვილეს არასამთავრობოში გავიარე პროფესორული სტაჟირება. აი ეს პროგრამა ითვალისწინებდა ასევე მცირე პროექტის განხორციელებას და მე ვიტყოდებ უფრო პატარა ამ შემთხვევაში საუბრობ როგორც ამ პროგრამის კურსდამთავრებულები, კურსდამთავრებული და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი გახლავთ ჩვენივე ორგანიზაცია თავიანთი ინტელექტუალური რესურსით და იდეა, რომელიც დაიბადა და შეიქმნა გულისხმობდა იმას, რომ სიტყვაზე ორი წლის წინ ჰქონდა ჩვენ ესეთი პროექტი, რომელსაც ერქვა ახალგაზრდების საარსებო საშუალებების შექმნა და დასაქმნა. ამ პროგრამის მონაწილენი გახდათ სტუდენტები, ბაკალავრის სტუდენტები, რომლებსაც გარდა იმისა, რომ დასაქმების და თვითდასაქმების შესაძლებლობის განვითარებაზე ჰქონდა ტრენინგ მოდულები შემუშავებული, ასევე თავაზობდით არაანაზღაურებად სტაჟირებას. და დავინახეთ, რომ ეს არაანაზღაურების სტაჟირებები, რომელიც ხელმისაწვდომი გახდა როგორც პირველი კურსელისთვის, ისე მეორე და დამამთავრებელი კურსელისთვის, ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ხო, ერთის მხრივ ადამიანები დასაქმდნენ, მეორე მხრივ ადამიანებმა კარგი განვითარებაც მიმართეს და თქვათ გადაწყვიტეს, რომ სწავლა გაგრძელებოთ უცხოეთში. ან გადაწყვიტეს, რომ თავიანთი პროფესია შეეცვალათ და უშუალოდ იმ პროფესიით წასულიყო, რომელიც მათთვის მისაღებია, მათთვის შესაძლებელი იყო, ხო? და შემდგომში ვიფიქრეთ, რომ ისეც რა, გარდა იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ კონსტიტუციაში, კარგად წერია, ხო, რომ სახელმწიფო უფლება, სახელმწიფო ვალდებულია, რომ ხელი შეუწყოს ადამიანს დასაქმდეს. ეს ხელშეწყობის ფაქტორები, ფაქტორად გულისხმობს დასაქმების შესაძლებლობის შექმნას, ისე რომ ხელმისაწვდომი გახდეს ადამიანებისთვის. თუმცა პრაქტიკაში დავინახეთ, რომ სტაჟირების პროგრამა, რომელიც პროგრამის ფარგლებში ჩვენ მინდა რომ ადვოკატირება გავუწევთ საჯარო სექტორში, ხელმისაწვდომია მხოლოდ დამამთავრებული კურსის სტუდენტისთვის ან უშუალოდ მაგისტრისთვის და წელიწადში ერთხელ ხორციელდება და არ არის ხელმისაწვდომი ასე მაღალმთიან აჭარაში ან მოდი ასე ვთქვათ, იქნება ეს მხოლოდ მთავრობა და სამინისტროს დონეზე ხორციელდება და არ ხორციელდება ზოგადად ყველა საჯარო სექტორში, ხო? აი ეს დასაქმების შესაძლებლობა, კარიერული განვითარება, სტაჟირება ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანს გულისკევილია, შეიძლება ითქვას. კონკრეტულად აი ამ კამპანიის მთავარი მიზნების შესახებ გითხრათ და ეს საკითხი განსაკუთრებით ასე ვთქვათ, საყურადღებო გახდა COVID-19-ის გავრცელების პარალელურად, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა სამსახურის გარეშე, შემოსავლის გარეშე. თქვენს პროექტზე როგორ აისახა პანდემია, რამდენად მოიცავდა ამ პერიოდს ასე ვთქვათ პროექტი, გაზაფხულის პერიოდს და ასევე ძალიან გვაინტერესებს რა შესაძლებლობებს შექმნის ეს პროექტი ახალგაზრდა ადამიანებს. კი ბატონო, ესე იგი პროექტი ემსახურება ორ ძირითად მიზანს. პირველი ეს არის, რომ ავამაღლოთ ცნობიერება დასაქმების უფლებებს, დასაქმების შესაძლებლობების შესახებ თავადვე ახალგაზრდებში, რომ გავაკეთოთ ცნობიერო თუ დასაქმების უფლება რა ასაკიდან გვაქვს, ხო? და როდი შეგვიძლია ჩავერთოთ ჩვენ აქტიურად დასაქმების ბაზარზე, არეალზე. და მეორე ეს არის ადვოკატირება გავუწიოთ უშუალოდ სტაჟირების და პროფესიული მოხალისების პროგრამების დანერგვას საჯარო სექტორში. ისე და ისევ ჩვენ ვიტოვებთ ასევე შესაძლებლობას, რომ ეს ყველაფერი მოხდეს უშუალოდ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელსაწყობით და ინიციატივით, ხო? რადგანაც ფიქრობთ, რომ სწორედ არამარტო პანდემიამ ზოგადად რაც აჭარაში საქმიანობთ, ვნახეთ, რომ ადამიანები ახალგაზრდები ჩართული არიან მოდი ასე მოხალისეობრივ პროგრამებში, რომელიც ერთის მხრივ საშუალებას აძლევთ, რომ განახორციელოთ თვით გამოხატვა, ხო, ესეც ერთ-ერთი უნარი გახლავთ და სოციალურ უნარებს დაეუფლოთ, თუმცა მეორე მხრივ
ის დრო, რომელსაც ამოხალისობს საქმიანობის ფარგლებში აყენებენ, ეს დრო ნაცვლდება აი დამსაქმებლისთვის უშუალოდ იმ შრომითი, ასე რომ ვთქვათ, პასუხისმგებლობის განხორციელების, ან პროფესიული ასე ვთქვათ, საქმიანობის განხორციელების, რომელიც წესით ანაზღაურებადი უნდა იყოს. ამიტომაც თქვით, რომ ადამიანებმა სწორედ ახალგაზრდებმა იმ ასაკი 16-დან 35 წელი ავიღეთ, იმიტომ რომ მუშაობა ყველაზე მაღალი ამ ასაკობრივ ჯგუფში ვარ, თუმცა არა მარტო. თქვითმა ხელმისაწვდომი გახდეს ამ ასაკის ჯგუფისათვის, რადგანაც თუ ჩვენ ახლა ამ ასაკში არ შევძელით ჩვენი კვალიფიკაციის ამაღლება, ჩვენი უნარების გამოყენება და გაძლიერება, მაშინ როდის ხა უნდა მოვახდინოს ეს, როდესაც უკვე დამსაქმებელი არამარტო უყურებს აი მოდი ასე ვთქვათ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, გვეუბნება რომ ვთქვათ უნდა გქონდეს დიპლომი, არამედ უყურებენ თუ რამდენად შეიძლება ამ საქმის გაკეთება. აი ძალიან მარტივად ვუხდით ხოლმე ახალგაზრდებს, რომ აი გასაგებია რომ ჩვენ კარგი აკადემიური მოსწრება, შენ არ გქონდეს კარგი აკადემიური მოსწრება, მაგრამ დღეს დასაქმების უშუალო ბაზარზე ძირითადად აქცენტი უკვე მოდის საქმის კეთებს, დასაქმების უნარების ხელმისაწვდომად ადამიანებისთვის და მეტად თქვენი ეცებით ვისარგებლოთ და თქვა უფრო მეტი ყურადღება გავამახვილოთ ამ საკითხზე, რომ უკვე შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია სხვადასხვა ძალიან კალკულებს ატარებენ და ხელმისაწვდომი რა თქმა უნდა ეს ქართულ ინგლისურ ენაზე, თუმცა ძალიან კარგად ამბობს, რომ პანდემიისას მოხდა აი ამ პანდემიის შედეგი იქნება ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაკარგავს დასაქმების უშუალოდ უნარებს. და ეს დასაქმების უნარებიც არის სამი კატეგორიის, აი უშუალოდ სწავლების დროს, აი ვუხსეთ ხოლმე, რომ აი პირველ კატეგორიაში, რა მოისაზრება მეორეში და მესამეში რა, რომ გავაცვისნობიეროთ, რომ კი უნდა დაველოდოთ ჩვენ, რომ როდის მოხდება, აი დავასრულებთ სწავლას და მაშინ დავიწყოთ ძებნა სამსახურის და ვიყოთ მაძიებ, არამედ როდესაც კანონი მეუბნება, როდესაც 14 წლიდან შეშეგიძლიათ თქვა 14-16 წლამდე ჩავერთოთ შემეცდებით ის სპორტის ხელოვნების მიმართულებით დასაქმების ბაზარზე, ხო? შემდგომში ფართოვდება, რა თქმა უნდა, ჩვენ დასაქმების შესაძლებლობა. ამიტომაც ერთით რომ გვინდა რომ ახალგაზრდებს ვუთხრათ, რომ პასუხისმგებლობა ავიღოთ და არა მარტო საკუთარი კარიერული განვითარების თვალსაზრისით, თანატოლების კარიერული განვითარების შესაძლებლობის განვითარებით, ასევე მოთხოვოთ და ვთხოვოთ და მოთხოვოთ ასევე სახელმწიფოს, რომ ხელმისაწვდომი გახადოს ეს პროგრამები ადამიანების და ორი კომპონენტი გავამახვით, ერთი სტაჟირება, რომელიც კვალიფიკაციის ამაღლებას ემსახურება, მეორე პროფესიული მოხალისეობა, როდესაც საჯარო პირი, საჯარო მოხელე, აი მაგალითად უანგაროთ, ეხოლება მენტორობის აი მენტორობის პრინციპის და ზრუნველობის პრინციპის განვითარება გვიდა ჩვენს რეგიონში, რადგან ჩვენ ვქონია მსგავსი მაგალითები, როდესაც თავაზობდი მეპირადად ერთ-ერთ დაწესებულებას და უანგაროთ უსასრულოდ შემიძლია ვიყო ამ ამ პოზიციაზე. თუმცა აი სიახლე იყო მათთვის, ეს რამოდენიმე წლის წინ ხდებოდა და დაინახე, რომ ის ეს შესაძლებლობა არ არსებობს ახალგაზრდებისთვის და დრო კიდევ რომელშიც ვარსებობთ, ეს დრო თავისთვის იქნება, ამ დროში ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. შესაბამისად, ამ პროგრამაში ადვოკატირების კომპონენტი უშუალოდ მოიცავს, რომ ახალგაზრდებმა თავადვე მიიტანონ თავიანთი წუხილი, თავადვე გახდნენ მოდი ესე ვთქვა, თავიანთი უფლებების დამცველები, იქ სადაც გადაწყვეტილებები მიიღება და გულისხმობთ ამ შემთხვევაში როგორც თავრობაში, უმაღლეს საბჭოში და ადგილობრივ მუნიციპალიტეტში. ლეა, ასე უნდა გითხოთ, შემდეგი თქვენ თქვით, რომ მნიშვნელოვანია ახალგაზრდების გაძლიერება სხვადასხვა უნარების ანახმოჩენითან შეზენით, თუმცა როგორც ვთქვით, თქვენ ამ პროექტში კონკრეტულ ცოდასაც აწვდით, კონკრეტულ მნიშვნელოვან თემებზე საუბრობთ, აი როგორ გითხრათ ამ თემების შესახებ, რა თემებზე ისაუბრებთ მათთან ერთად, ერთად რაზე ისაუბრებთ და როგორ შეერჩიეთ ეს თემები ამ თემების მიზნობრიობას აიდან განსაზღვრეთ. კი ბატონო. ესე იგი, ასევე ჩვენ მოდაწინაა მეც გითხარით, რომ ცირე ტრეინინგებს, ცირე ვორკშოპებს შემოვთავაზებთ, რა თქმა უნდა, დისტანციურად ონლაინ რეჟიმში. ეს თემები პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო ადამიანებს გაეთვისნებიროთ, რა არის სოციალური ტრანსფორმაცია და სამოქალაქო აქტივიზმი კონკრეტულად რას გულისხმობთ, იმიტომ რომ დღეს ვფიქრობთ, რომ აქტიური მოქალაქის გაეთვისნებიერება არ ხდება ის, რაც პირდაპირ გვეუბნება, ხო, აქტიური მოქალაქე ვართ, მაშასაც ცვლილებაზე ვართ ორიენტირებული, რაღაცა გვაწუხებს და იმ თემის ცვლილებისთვის უანგაროდ ენთუზიაზმით ჩართული ვართ, რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ. და ამ შემთხვევაში ვხვდა ის მაგუმბერეძე, რომელიც უკვე ისაუბრა თავდაპირველად სამოქალაქო აქტივიზმის მიმართულებით. დღეს ჰქონდა, დღეს უკვე წარუძღვა ერთ-ერთმა ტრენერმა, ბამუკა საფერძმ ჩატარა ამ შემთხვევაში საჯარო გამოცდილების ხელოვნების ინსტრუქტორში ჩაუტარა, რადგანაც ამ ახალგაზრდებს მიეცემათ საშუალება თვითონვე წარადგინონ, მიიღონ მონაწილეობა საჯარო გამოცდილებში. ხვალ იქნება უშუალოდ ჩემი სესია, როდესაც ვისაუბრებ არაძალადობრივ მექანიზმებზე, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი არ ხდება სწავლება
ცვლილება, თუ როგორ მოვახდინოთ პოზიტიური ცვლილებები, რა ინსტრუმენტები არსებობს და ჩემთვისაც საინტერესო იყო, როდესაც აღმოვაჩინე, რომ არსებობს 198 თქვა მექანიზმი, რომელთაც შემიძლია კონკრეტული ცვლილებებზე ვიმუშაო. და ბოლოს გეყოლება რა ის ანიპატელი, რომელიც ისაუბრებს უშუალოდ შრომით და დასაქმების უფლებებზე. ფაქტობრივად ეს 4 სესია, მცირე სესია საშუალებას მისცემს ადამიანებს, რომ არამარტო ამ კამპანიის ფარგლებში, არამედ შემდგომში დაგეგმოს თავიანთი, ასე ვთქვა, აქტივიზმი, ისე რომ შეძლოს პოზიტიურ ცვლილებებზე ორიენტაცია გააკეთოს. დიახ, ასე ბოლოს ეკითხავთ, ტექნიკური დეტალები გვაინტერესებს, ვის შეუძლია მონაწილეობა აღნიშნულ პროექტში? თქვენ 4 სესია აღნიშნეთ, ეს პროექტი იქნება მხოლოდ ამ 4 სესიის ფარგლებში, თუ აპირებთ გარკვეული სხვა ფორმებით და სხვა მეთოდებით გაგრძელებას და ზედმეტად რა პერიოდს მოიცავს აღნიშნული პროექტი? და სანახოთ ინფორმაცია ამ შესახებ. კი ბატონო. ჩვენ ფაქტობრივად უკვე შევეცეთ მონაწილეები, თუმცა ახლა რაღაც სოციალური კამპანია გახლავთ შევქმნით. ჯგუფი დასაქმების შესაძლებლის განვითარება აჭარის რეგიონში დახურული ჯგუფი, ამ ჯგუფში გაწევრიანება შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელსაც აწუხებს დასაქმების თემები, უმუშევრობა და ეს შეიძლება ამბობთ ხოლმე, რომ ეს ხოლმე სიტყვით არ უნდა გააწუხებდეს, აი რეალურად ჩვენი როლიც უნდა განსაზღვროთ, სად არის ის ბერკედი, ან შესაძლოა თქვა მე შემეძლება ადამიანებს დავიხმარო კვალიფიციური შრომითი ძალა გახდნენ, ხო? ძირითადი პრობლემა ჩვენ ეს ავიღეთ, რომ დღემდე დამსაქმებლის მხრიდანაც საუბრობენ, რომ არ არის ფერმერსაცოლი კვალიფიციური შრომითი ძალა. ამიტომაც ამ პროექტის ფარგლებში გვინდა, რომ ეს მექანიზმები იყვნეს, აი ამის დასაბამი, რომ გახდნენ კვალიფიციორები. ეს მცირე ტერმინები მხოლოდ არ ცულდება პროექტი, რა თქმა უნდა, სექტემბრის ბოლოდან გრძელდება. ამ პროექტის პროგრამის ფარგლებში გვექნება საინტერესო სპექტაკლი, რომელზეც მოვიწევთ ადამიანებს, საჯარო სექტორის წარმომადგენლებს. ასევე სპექტაკლის შემდგომ რეგიონული ფორუმს მოვაწყობთ ახალგაზრდულ ფორუმს, სადაც უკვე უშუალო ადვოკატირების პროცესი დაიგეგმება და საბოლოოდ გვექნება მრგვალი მაგიდის ფორმატში საჯარო სექტორთან. იმედი მაქვს თანამშრომლობა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ხშირად აი ეს შეგრძნება რჩება, რომ აი ზრუნველობის პროცესი, აი ადამიანის ზრუნვას სწავლება სჭირდება და ეს პროცესი შეგვიძლია ვაწარმოოთ როგორც საჯარო, ისე კერძო და არასამთავრობო როგორ ორგანიზაციებთან. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ამ თემის საუბრისთვის. ლია ფუტკაძე ორგანიზაციის საურსოს დამფუძნებელი იყო, ჩვენი გაცემის სტუმარი და საუბრობთ საინტერესო ინიციატივის შესახებ, რომელიც ახალგაზრდების გაძლიერებას ემსახურება და დღესთვის მარიამ ეს ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. დღესთვის ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი, გადაცემა დაბრუნდება ეთერში ხვალ 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. დღეს, კარგად ზანდებით. ნახვამდის.